თავისი ინტექი, თავისი პრობლემით. ჩვენი ინიციატივა ემსახურება გენდერული სტერეოტიპების დამსხვრევას. ჩვენი გუნდის საერთო ინიციატივა ვიდეო რგოლის გადაღება აღმოჩნდა. ვიდეო რგოლით საზოგადოებას ვუთხარით ხმამაღლა, რომ სტერეოტიპები მხოლოდ ბარიერებს ქმნიან, ყველა შეუძლია იყოს ის, ვინც უნდა, სამყარო იხსნება, როცა სტერეოტიპებს ვამსხვრევთ და თავისუფალი არჩევანი ყველას უფლებაა. ჩვენ კი ამ პროექტით გვინდოდა გამოგვევლინა, როგორ აღიქვამენ ძველი და ახალი თაობის წარმომადგენლები გენდერულ როლებს, რათა ყველასათვის დაგვენახებინა, სად გვაქვს პროგრესი და სად გვჭირდება ჯერ კიდევ განვითარება. ჩვენ პროექტ სიუჟეტის გადაღებას. ამით გვინდოდა წაგვეხალისებინა ღია და გულწრფელი საუბრები თანასწორობასა და თანაგრძნობაზე. მივხვდით, რომ დიალოგი თაობებს შორის აუცილებელია, თუ გვინდა ბევრად უკეთეს საზოგადოებაში ვიცხოვროთ. ცვლილებები იწყება პატარ-პატარა ნაბიჯებით, ჩვენ კი მოგვეცა მოტივაცია, რომ მომავალშიც გავაგრძელოთ მსგავს საკითხებზე მუშაობა. ჩვენ ვართ პროექტ ახალგაზრდების სოციალური ცვლილებებისთვის მონაწილეები. პროექტის განმავლობაში დავასწარეთ ხუთდღიან ტრენინგს, სადაც გავაცანით უამრავ ინფორმაციას აქტუალურ თემებზე, როგორებიცაა ოჯახში როლების გადანაწილება, სტერეოტიპები, ქალისა და კაცის თანასწორობა და ასე შემდეგ. ვინ უნდა იღებდეს ოჯახში მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს? ეს პროექტი იყო ჩემთვის კიდევ ერთი შანსი, რომ გამომეცადა თავი. გადამედგა ახალი ნაბიჯი და დამეტესწა, რამდენად გავართმევდი თავს ახალ თავგადასავალს. ვიაზრებთ, რომ ჩვენი მიზნის მისაღწევად ძალიან დიდი გზა გვაქვს გასავლელი და ზუსტად ამიტომაც ვშრომობთ დღეს ერთიანი, თავისუფალი და თანასწორი გარემოსთვის.